პირადი მოხმარებისთვის მარიხუანას შენახვა ისჯება თავისუფლების აღკვეთით 11 წლამდე ვადით. ეს არ გან ანუ არ ხდება კატეგორიზაცია არ არის მომხდარი ნარკოტიკების და ნებისმიერ ნარკოტიკზე ასე არის მათ შორის მარიხუანაზეც. როდესაც მაგალითად გაუპატიურებისათვის არის 6-დან 6 წლამდე ვადით. ატომური ბომბი, ბირთვული იარაღის ან სხვა ბირთვული ასაფეთქებელი მოწყობილობის დამზადება თავისუფლების აღკვეთით ისჯება 7-დან 10 წლამდე, როდესაც 11 წლამდე ისჯება მარიხუანის მოხმარების ან უბრალოდ პირადი მოხმარებისთვის შენახვისათვის სასჯელი არის 11 წელი. Ну, სრულიად абсурდი არის, მე აღარ გავაგრძელებ. Убралот ისეთ абсурдულ რაღაცებს შეიძლება გადავაწყდეთ ქართულ სამართლის კოდექსში, რომ აი სასაცილო ხდება ხოლმე. Потом მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია იძლევა რეკომენდაციას, რომ დეკრიმინალიზაცია მოხდეს, რადგან ამითი უბრალოდ ხდება კლება მარიხუანის მოხმარების და არ უწყობს ეს ხელს იმ ქვეყნებში, სადაც კულტივირების სპეციალური კულტივირების ან გარედან შემოტანის გარეშეც ისედაც ბუნებრივად იზრდება კანაბისი. მე ამ ტერმინს ვიხმარდი, მარიხუანა მექსიკელი ასე ვთქვათ გასტაბაიტერების ტერმინია, რომელიც ამერიკაში დამკვიდრდა მერი ჯეინს ეძახოდნენ კანაბს იგივეს, რომელიც საქართველოში იზრდება ბუნებრივად და მას არ ჭირდება სპეციალურად მოყვანა, ისედაც ხელმისაწვდომი არის, ასე ვთქვათ, მისი დეკრიმინალიზაციის პირობებში ერთ-ერთი არგუმენტი ამის მოწინააღმდეგების არის, რომ ეს გამოიწვევს რაღაცა კრიმინალური რაღაცა სინდიკატების გაჩენას, რომელიც მოემსახურება მომხმარებლებს. არ გამოიწვევს ეს საქართველოს ნაირ ქვეყანაში ბუნებრივად იზრდება თავისი, არ ჭირდება სპეციალურად კულტივირება. არის ალპურ ზონებში, ვთქვათ, სვანური პლანი ეგრეთ წოდებული და გალის პლანი გაგიგიათ, ის ბუნებრივად იზრდება, მას სპეციალურად არ მოყავთ. არა, დაახლოებით ერთი დონის არის. ხო და როდესაც ასეთ იმაზე მიდის ხოლმე კვლევებზე საუბარი, არის უამრავი რეკომენდაციები, რომელიც აი წამყვანი ქვეყნების, სწორედ რომ ევროპის და ამერიკის წამყვანი ქვეყნების რეკომენდაციებია, რომ დეკრიმინალიზებული იქნას. მთელი უბედურება მარიხუანას ის არის, რომ მარიხუანა არის ნარკოტიკი. ეს არავის არ გაუუქმებია, ბატონო ჩემო, არის პირველი აშკო, ხოდა მაშინ ეს უნდა ყოველთვის კორიზაცია, არის მსუბუქი ნარკოტიკები და არის ასეთი არ არსებობს, ბატონო, ასეთი კატეგორია, როგორ არ არსებობს დამოკიდებულების ხარისხი, ხო? არის ეთიკური ფიზიკურ დამოკიდებულებას მარიხუანა არიწევს. თქვენ ყველა კვლევაში სამედიცინოში ეს არის ასე. თანამედროვე კვლევაში, ბატონო, თქვენ მე ძალიან გთხოვთ. იცით, თუ შეიძლება იმ საკითხებზე, რომელსაც თქვენ არიცნობთ, ულაპარაკოთ. აი, მაგრამ იცნობს გაეროს, იცნობს ამერიკის. ისური ხო იცით? არ ვიცი. აი, წაიკითხეთ აქ არა? ამერიკის მეცნიერებათა აკადემიის მედიცინის ინსტიტუტი. აი, იყო ასე ვთქვა იმის, რა ქვია, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, ყველა ამ ორგანიზაციის საფრანგეთის, კანადის, ავსტრალიის, პორტუგალიის, კიდე რამდენიმე ქვეყნის, ურუგვაის, მაგალითად, სამედიცინო ისინი ინსტიტუტები ყველანი იძლევიან რეკომენდაციებს, დებენ დასკვნებს, რომ ეს ნარკოტიკი ხას უსვამ, მაგრამ მსუბუქი ნარკოტიკი არ არის ასე ვთქვათ იმ კატეგორიის, რომელიც იწვევს ფიზიკურ დამოკიდებულებას, იწვევს ფსიქოლოგიურ დამოკიდებულებას. მე ბაზირემ კურნალობის ვადიანი კურნალობის შედეგად განიკურნება. შემიძლია ისაც თქვენ ილაპარაკეთ, მხოლოდ მივაწეროთ თქვენს არა პროფესიონალის. აპატიეთ, მაგრამ მე გაეროს დასკვნას უფრო ვენდობი, ვიდრე თქვენ ბატონო გეა. ასე უნდა სასიამოვნო ადამიანის ზამბები. მე არ მინდა რომ თქვენ მე მენდოთ, აი საბუთია წინ ეკას და ვისი კლევაა ეს? ვისი კლევაა და სოფლიოს კლევა რამდენიც გნებავთ? აი ყველა რამდენიც გნებავთ? მე ჩემი ეს ფუცლებს დავალაგე. ფუცლები მე არ მაინტერესებს ბატონო, იმიტომ რომ ეგა ჩემი პროფესია. მე ეგრე შეგვიძლია. თქვენ ეხა თქვენ მე იცით რა, მე აბსოლუტურად თქვენ რაც არ ნბძანოთ, მე აღარ ვსაღარ გეკეთოთ. გავანალიზოთ. კი ბატონო, დავასრულოთ. მე უკვე ერთხელ ვთქვი, რომ 30% ნარკოლოგიურ დაწესებულებებში ევროპის არის პირები, ვის დამოკიდებულია მარიხუანას, ანუ კანაბის. ეს არის ეს იწვევს დამოკიდებულებას. ცნობილია. გარდა დამოკიდებულებისა რა პრობლემა არის? ეცუთი რა. ეკა. რომელი დამოკიდებულება მოდით. დამოკიდებულება ირაკლი ძალიან გთხოვთ. არა, მაპატიეთ, ხა მე კონკრეტულ ორგანიზაციებში დავა, თქვენ ამბობთ რომ თქვენა. თავის თავა მარიხუანა იწევს ფსიქიკის, არა, ესე იგი აღქმის ცვლილებას. ესე რომ ადამიანს მარიხუანა აქვს მოწეული, ის აღიქვამს. დიახ, სატესთან არ უნდა დაჯდეს, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილზე ჯობია რომ არიყოს, მაგრამ ამ დროს საღამოს სახში წამოწოლილი, მე მგონია რომ ამის გამო კრიმინალურ დევნას არ უნდა. არა, მაგრამ სახში რომ წამოწევს და მოწევს, ერთხელ, ორჯერ, ხუთჯერ, ათჯერ
მერე გადადის მოდით მე წავიგიხავ ამერიკის მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის მედიცინის ინსტიტუტის რეკომენდაციას ანგარიშის ამ ორგანიზაციის ანგარიშის მიხედვით არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება რომელიც ადასტურებს რომ მარიხუანა წარმოადგენს საწყის ნარკოტიკს სხვა უფრო მძიმე ნარკოტიკებზე გადასასვლელად მოკლედ მე ვხედავ რაც არ უნდა მოვიყვანოთ ესე იგი მაინც ნარკოტიკია მისი მოხმარება არანაირად სასურველი ამიტომ არ ვიცით ლეგალიზებას არანაირი რომ მისი კვლევას გაადვილებს თუ სამედიცინო მიზნებით იქნება ლეგალიზებული ბატონ გელას გაუადვილდება ამ საქმეში და საქართველოში ლეგალიზაციაზე ლაპარაკობს არის ქართული ხალხის მტერი არა მე ვამბობ სამედიცინო მიზნით და ძალიან კონკრეტულად სამედიცინო მიზნით გეუბნები მედიცინის გამოკვლევისთვის მაშინ მაპატიეთ თქვენ მოგიწევიათ მარიხუანა ერთხე მოუწია და ვერაფერი ვერ გიგძნიათ დიდი 30 წლის მithuetes ვერაფერი ვერ გიგძნიათ ერთი ანუ არ არის ისეთი სასტიკი რომ რაღაცა განსაკუთრებული ცვლილებები თქვენს აღქმაში სამყაროსი არ შეუტანია მეორე კვლევებს არ ატარებთ არა გაქვთ აქ საშუალება რომ კვლევები ატაროთ და ამ ნივთიერებას არ იცნობთ იცნობთ ზუსტად ისე როგორც მე ვიცნობ 35 წელიწადში ნარკოლოგიაში თქვენ ახლა რაღაცა ტექსტ მიკითხავ და მე მასწავლეთ ნარკომანიას არა ეს არის ამოღებული ტექსტი ციტატები ამოღებული ამერიკის მედიცინის აკადემიის ამოღებული ჯანდაცვის ორგანო